სახლში გამომცხვარი პურის სიამოვნება ალბათ ბევრს გახსოვთ. თუ გინდა რომ ეს სასიამოვნო პროცესი ოჯახში ისევ გაცოცხლო, მაშინ ბოლომდე უყურე ამ ვიდეოს. ამიტომ წარმოგიდგენთ ფრანკოს პურის საცხობ აპარატს. მისი გამოყენება არის უმარტივესი და თავად არაფრის გაკეთება არ მოგიწევს. კარგი, და რატომ უნდა გქონდეს ეს მოწყობილობა? ყოველ დღე გექნება სახლში გამომცხვარი ნამდვილი და ჯანსაღი პური. მარტივი და მრავალფუნქციურია. უბრალოდ სწორად ჩაყარე ინგრედიენტები და დანარჩენს თავად მოწყობილობა მიხედავს. და არა მხოლოდ პური. შეგიძლია ნებისმიერი სახის ცვამეული მოამზადებინო, მათ შორის პასკაც, რაც განსაკუთრებით გამოგადგება ახლა სააღდგომო პერიოდში. შეგიძლია აირჩიო ქერქის შეწვის დონე, მსუბუქი, საშუალო ან ხრაშუნა. აქვს ტაიმერი და ავტომატური პროგრამებიც. აი დილით რომ გაიღვიძებ, შენი პური უკვე მზად დაგხვდება. ინგრედიენტების სწორად მოთავსება მნიშვნელოვანია, მაგრამ შემდეგ აღარაფერი აღარ არის შენგან საჭირო. უბრალოდ ჩართე და დატკბი მიღებული შედეგით. მოკლედ დარწმუნებული ვარ, რომ პირველივე გამოყენებაზე ფრანკოს პურის საცხობი შენი სამზარეულოს ყველაზე საყვარელ ნაწილად იქცევა და შენს დილას ბევრად უფრო სასიამოვნოს და გემრიელს გახდის.